გამოშვება სულცხოეთის ახალი ამბები თანამგზობთ. აზერბაიჯანის პრეზიდენტმა ილჰამ ალიევმა 66 პატიმარი შეიწყალა. ამნისტია 9 ოპოზიციონერ აქტივისტსაც შეეხო. ისინი 2011 წლის აპრილში ოპოზიციის არასანქციონირებული აქციის დროს დააგავეს. გათავისუფლებულ ოპოზიციონერ აქტივისტებს შორის პარტია მუსავათის ერთ-ერთი ლიდერი არიფ ჰაჯილიცაა. ოპოზიციური პოლიტიკური პარტიები, დამოუკიდებელი ოპოზიციური მასმედია, ინტელიგენციის წარმომადგენლები და ზოგიერთი პარლამენტარი ჩვენს განთავისუფლებას დაჟინებით ითხოვდნენ და დარწმუნებული ვარ ჩვენი გამოშვების მიზეზი სწორედ ეს გახდა. ციხეში ყოფნის დროს პოლიტიკური აქტივობა არ შემიწყვიტავს და როგორც პარტია მუსავატის ერთ-ერთი ლიდერი ხვალიდან დემოკრატიული რეფორმებისთვის ბრძოლას გავაგრძელებ. ეგვიპტე საპრეზიდენტო არჩევნების ოფიციალური შედეგების მოლოდინშია. ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ ქვეყნის ახალი პრეზიდენტი რამდენიმე საათში უნდა გამოაცხადოს. პრეზიდენტობის ორივე კანდიდატის მხარდამჭერები მთელი ღამის განმავლობაში ქაიროში იყვნენ შეკრებილები. აჰმედ შაფიკი და მუჰამედ მორსის თავს გამარჯვებულად მიიჩნევენ. მუბარაკის ყოფილი მთავრობის მეთაური აჰმედ შაფიკი ფეისბუქის თავის გვერდზე აცხადებს, რომ ის უკვე პრეზიდენტია. უბედური შემთხვევა კანადაში, ქალაქ ელიოტ ლეიკში ორსართულიანი სავაჭრო ცენტრის სახურავი ჩამოინგრა. ინციდენტის შედეგად 4 ადამიანი დაშავდა, თუმცა მაშველები არ გამორიცხავენ, რომ ნანგრევებში ხალხი კიდევ იყოს. უსაფრთხოების მიზნით შენობაში ელექტროენერგია გამორთეს, დროულად მოხდა სავაჭრო ცენტრის პერსონალისა და ვიზიტორების ევაკუაცია. შენობის სახურავზე ავტომობილების ღია სადგომი იყო განლაგებული. კონსტრუქციამ სავარაუდოდ სიმძიმეს ვერ გაუძლო. პარიზის შემოგარენში ირანელების მასშტაბური აქცია კონფერენცია გაიმართა. ირანის წინააღმდეგობის ეროვნული საბჭოს მიერ ორგანიზებულ ღონისძიებაზე დასასწრებად ევროპის სხვადასხვა ქალაქიდან აჰმადინეჯადის რეჟიმის მოწინააღმდეგები ათობით ათასი აქტივისტი ჩავიდა. ისინი ირანში პოლიტიკური ცვლილებების მიზნით საერთაშორისო საზოგადოებას თეირანზე ზეწოლის გაძლიერებისკენ მოუწოდებენ. ღონისძიებაზე მოწვეულ სტუმრებს შორის იყვნენ ამერიკელი სენატორი რობერტ ტორიჩელი და ნიუ-იორკის ყოფილი მერი რუდი ჯულიანი. ირანის რეჟიმი ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ ჩვენი მოტყუების გზით ვირთულ პროგრამაზე მუშაობა გააგრძელოს. ეს კი არამარტო მთელს რეგიონს, არამედ მსოფლიოსაც საფრთხეს უქმნის. მსოფლიოში მშვიდობისთვის ირანში ახალი რეჟიმია საჭირო. ირანელმა ხალხმა თავისი უფლებების გამოყენება უნდა შეძლოს. ესპანეთის 30-მდე ქალაქში ბანკის შენობებთან საპროტესტო აქციები იმართება. ესპანელები ფინანსურ ინსტიტუტებს ხალხის ძარცვაში ადანაშაულებენ და მთავრობის ეკონომიკურ პოლიტიკას აპროტესტებენ. აქციის მონაწილეები ევროკავშირსა და ესპანეთის ხელისუფლებას ბანკების გადარჩენის ინიციატივის გამო აკრიტიკებენ. ესპანეთის ხელისუფლება ბანკების რეკაპიტალიზაციისთვის ევროჯგუფს ფინანსურ დახმარებას თხოვს. ევროკავშირი მცადა ბანკების დასახმარებლად 100 მილიარდი ევრო გამოყოს. ამ ქვეყანაში მხოლოდ დიდრებს ეხმარებიან, სწორედ მათ, ვინც ბევრ ფულს იპარავენ. თუ ადამიანმა პური ან სოსისი მოიპარა იმისთვის, რომ ოჯახი გამოკვებოს, მას ციხეში სვამენ. ხოლო ბანკის წარმომადგენლები, რომლებიც მილიონებს იპარავენ, იახტებით, ვილებითა და ფუფუნების საგნებით ტკბებიან. იუტასა და კოლორადოს შტატებში ტყეიწვის ცეცხლის ჩაქრობას ქარის უშლის ხელს. ხანძარმა ათასობით ჰექტარი მიწის ფართობი უკვე გაანადგურა. ცეცხლი დასახლებულ პუნქტებსაც მიუახლოვდა. მიმდებარე ტერიტორიებიდან მოსახლეობის ევაკუაცია მიმდინარეობს. კოლორადოში 62 წლის პენსიონერი დაიღუპა.